السلام عليكم. السلام عليكم. ვინაიდან სასუფეველიცა წააგავს ადამიანს, სახლის პატრონს, რომელიც დილა ადრიან გავიდა თავის ვენახში, მუშაკთა დასაქირავებლად. მუშაკებს დღეში თითო დინარად მოურიგდა და გაისტუმრა თავის ვენახში. მესამე საათი იქნებოდა, რომ გავიდა და დაინახა სხვები, ბაზარში უქმად მდგარნი. უთხრა მათ, წადით თქვენ ჩემს ვენახში და რაც გერგებათ მოგცემთო და ისინიც წავიდნენ. კიდევ გავიდა მე-6 და მე-9 საათზე და ასევე მოიქცა. გავიდა მე-11 საათზე, ნახა სხვა უქმად მდგომნი და უთხრა მათ, რატომ დგახართ აქ მთელ დღეს უქმად? უთხრეს მას, იმიტომ რომ არავინ დაგვიქირავა. უთხრა მათ, წადით ვენახში და რაც გერგებათ მოგცემთ. რომ მოსაღამოვდა, ვენახის პატრონმა უთხრა თავის გამგებელს, დაუძახე მუშაკებს და გადაუხადე ქირა, უკანასკნელიდან პირველამდე. მივიდნენ მე-11 საათზე დაქირავებულნი და მიიღეს თითო დინარი. პირველად მოსულებმა კი იფიქრეს, მეც მივიღებთო, მაგრამ იმათაც თითო დინარი მიიღეს. როცა მიიღეს, ბუზღუნი დაუწყეს სახლის პატრონს. ამბობდნენ, ამ უკანასკნელებმა მხოლოდ 1 საათი წაიმუშავეს და შენ ისინი ჩვენ გაგვიტოლე, ვინც დღის სიმძიმე და სიცხე დავითმინეთ. მან კი ერთ მათგანს მიუგო პასუხად. მეგობარო, არ გაწყენინე. განა დინარად არ მომირიგდი? აიღე შენი გასამრჯელო და წადი. მე კი მინდა ამ უკანასკნელსაც იგივე მივცე, რაც შენ. ნუ თუ არა მაქვს უფლება, რაც მე მეკუთვნის ჩემი ნებისამებრ მოვიხმარ. იქნებ შენ თვალს შურს კეთილი რომ ვარ. ასე იქნებიან უკანასკნელნი პირველნი და პირველნი უკანასკნელნი. ვინაიდან წვეული ბევრია, რჩეული კი ცოტა.